Meteory Sami. Mogę salme bitte Chemozuir Passebo, mogę salme bitte Ramdeni Hania, Ertmane Tierra da Guinachia, Magram Moglet, I es Dretstadga, Daubrundit, Sutquat Kamerit, da, wir habt Achal Gameplays, Romelitz, es ist Surpresiaris, Megubribo. Kartulat zeria როგორც ხედავთ, საერთოდ ქართული მენიუთი და ქართული ტექსტები თამაშები ხო იშვიათობა და უფრო იშვიათობა არის Steam-ში ქართული სიტყვით ან ლაპარაკით, ამოგან ქართული დეველოპერების მიერ შექმნილი ქართული პროგრამისტების თუ რაც ქვიათ მაგათ შექმნილი თამაშები უფრო იშვიათობა არის. ხოდა მოკლედ გამოვიდა რაღაცა ახალი თამაში, ქართული და ჩვენ ახლა ამას ვნახავთ, რა თქმა უნდა, რაზე არის ეს ყველაფერი. დაწყება მოკლედ და კონკრეტულად, მეგობრებო, თუ რა თქმა უნდა მოგეწონება ლაიქი არ დაგავიწყდეს, გამოწერა არხის, თუ გამოწერილი არ აქვს აქამდე. მშვენიერი ლამაზი გრაფიკუნა. Platz საუკეთესო ოპტიმიზაცია მე მგონი აქ არ არის. Ასე ჩორქს ეს ერთის მოდი ხარ. უკაცრავად ვერ გავიგე. ასე ჩორქს ეს ერთის მოდი ხარ. ჩემი ძმა ცხოვრობს აქ დიდი ხანია და ნახული გადაგხარ. თითქმის. რა კარგია, გადმოთარგმნა რო არ ჭირდება, ბიჭო? უკვე მოვედით. დავიზა ხომ არ შეგიშალოთ. Არა, არა, სწორად მოვედით. Ეს ბლური როგორ მოვაშორო? ნო. გავჩავი მენიუში, ვერა ვნახე ეს ბლურის მოშორების თემ ხრენი ვოზნაით. მოკლედ რაღაც ნახევრად ვინდიზელი ყავს. Save-იო. ისე გვაქვს ხორცი, ფული, 10 ლარი. ეს რა დემოკრატია? აა, არა, ბიჭო, რა დემოკრატია, ეს ტყვიებია, 10 ტყვია რაღაცა, 5 ტყვია რაღაცა. აფთიაქი არა გვაქვს, ხორცი, ფული. აჰა, close. დაი. ოპტიმიზაცია ფრიად. სახლი თკბილი სახლი. გვიჭირს. ყოველ შემთხვევაში ჩემერიქს უჭირს. ბიჭო, მარა ეს ბლური ძალიან ეროს მიშლის, ასე უნდა იყოს? არ ვიცი. так, ეს ხან shift-ით დარბის? არა, ხან დარბის, ხან არ დარბის, რატო არ ვიცი. так. სახლი თკბილი სახლი, sweet home, sweet homes. პონტში არის, ხო? სახლი თკბილი სახლი არ მიშვებს? О. Уцнаурия. Ну-ка, сават, дамахвела. Уцнаурия, варвис имедия эс лапаракис хма исмис. Чёртево знает. Так, ага. туалеტი გვაქვს, რაც თავარია, სარკეში არა ვართ. ერგოლი არაფერს არ შვება, ერთიანი, ორიანი, სამიანი არაფერს არ შვება. როჩე, აჰა. რა გინდა ძმაო, რა გინდა? შეიძლება ჩვენებსაც რაღაც ინდი თამაშების გაკეთება. ო. ეს შეიძლება გამომადგეს. აშკარად რაღაც ხდება. ეს შეიძლება გამომადგეს. რა გამომადგესო?
მე მგონი დრო ძველი მეზობელი მოვინახულო. მე მგონი დრო ძველი მეზობელი მოვინახულო. ვო. ანუ აქ ყველაფერი ნახეთ და გავიგეთ. მეტი აქ არაფერი არ გვეს საჭიროება. კაი, წამო მეზობელი მოვინახულოთ ვიღაცა. კაი, პატივცემული, მეზობელი სად არის? აბა მეზობელო, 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 ბელო, ბელო. აა, სპეისი, ვა, არ ხუნავს. მარტო დადი ხარ ძმა? მეზობელი სად არის ბიჭო? ამ გზას უნდა გავყვეთ ალბათ, ხო პახოდო? Ну ничего, ისე, ничего, хоть, хоть, ничего, ра, ისე, ра, ничего. გონი მარჯვნი უნდა წავიდე. ეს რეებია თო. აა, ბაბუა წერე, გონი მარჯვნი უნდა წავიდეო. აა, შიფტი, მუშაობს შიფტი სირბილია. აქ უნდა მოხვიდე? დარწმუნებული ხარ ეს მეზობელია? ბატომიდის მარცხნივ ჩემისა ე. მოდი აბა აქ. так, მოიცა. ნახ დავიბენი ახლა წეღან საიდან მოვდი აი იმ გზას? აა, აი ალბათ ამას უნდა გავყვე? არა ბიჭო, სადღაც ტრაქში წამოვიყვანა. Tu baba yagas. Vay. Ne, roitsi ro kartuli ro ari ragatsa is ari ra, rats. Ну, смотри, тема, то глазы хамечу. Ты рад сам да и сикос? Майн сагул ра. Меса, туалетия, куча, беши. О, так, ირემი. Რა იყო ბიჭო, ეს არის დედააფეთქებული? ავსტრალია არის მეზობელი, 25 კილომეტრის მერე ცხოვრობს. უახლოესი მეზობელთან. ისაც თუ გაგიმართლა 25 კილომეტრში იპოვე, შეიძლება ვაფშე 50 მილის მერე იყოს სად. ბიჭო, რაღაცა მუსიკასთან და მე დაკავშირებული არის? ეხლა ეხლა მე ესე მთელი ნახევარი საათი თუ აქ მარბენინა ამან. სად არის ბიჭო?
Ва, Мела. Эй, Мела. Мела куда? Куда-куда? А, ведь черт, кто знает. И киде сахлия. Тут я гару викал, ты сари. А, да, и срагаться с ханой. Момечвена. Короче, равич из мау. Там вырбинут магис. О! Марайс тут просто сабдел сгавс. Ես նանգրևեպս, մարը աղթունավ սակ, խորոգ ադավախտ է չէ աղթունավ, կայց ամուսաբը ձելի ունախոտ, ադ իսկի բեզ է, հարա մերցակ միարակ, տակ մոյց սարակ է եղլայի սախլի գամոչն դա, Մեզովելի մեմ գոնի գադասախլի բուլի է սա էրտոտո։ Սիո, բիչո, մուսիկա դայի, այկ իդերաղաց սախլի արի։ Սամո։ Հե, պիշտո մակ բիճով, ազի խար, նախ է պիստոլետի տո, բախ, բուղ, բուղ, բախ, բախ, վախ, վախ, այ գարի, ա, մոյց է տխու եբի, է, ահա իղեպս պիստոլետ, ծեղան հատու ամու իղո, այ, Ati tkui aga koda? Ruga dateno? Švidi, egarri, so. Ua, buta, is, ile mi da mela smokola, še mi zli, ja? Tak, ak vigaca s tualetija, ke se igi ak cxorops vigaca, logikurat, mara sahl sarce saga osman izdamajic, Ձել է բիսական շեղա, այկ, ես հա, թելավիս ծիխի է, կաշխալի է, այլ ակաշխալի է, ծիխը սիմագրի է, աղաց գալավանի, դե դամուվա, ա, սեյվինգի է, Так, там? Маспинцелу! Хиарулу, марнискари гичриалепс, могуи там децителгуи, но схели чагуи мачрияне. Я, а, гави, да. Ակետ հաղաց խա մուսիկա իսմիս։ Ակ պրոստա կետելի առաղաց առավի, ալբատի կիտրու աղար գախույի դեմ էտի, ակետան առարգադիս, սյո, ռուկիս բոլոշի գավերիտ, համագրեմի ուարդը, բիտք, մորեմի, Ара, рамореби, халичеби, а то.
ბალიშები ე ე მარიამი ჩემი ძმა ავად გახდა ერთადერთი წამალი მისთვის ჩემ მიერ გამოგონილი სამკურნალო საშუალება სამწუხაროდ მე არ მაქვს აუცილებელი ყვავილები მის დასამზადებლად გთხოვ მომიტანე ის ყვავილები რომლებიც ტყეში იზრდება და მე თვალყურეო კოშკის გვერდით იზრდება ჩემთვის იქ სწავლა საშიშე შენაერი მხანე კალცისათვის კი რთული ნამდვილად არ იქნება სამეთვალყურეო კოშკი ეს ბაზარია? აბა გაისაზამთრო, გაისაზამთრო, ნარაზრეზებლი. Так. Кау, ეხლა ბოლო, აი, რამდენი ვირბინე, ჩემი კაი ნიკოლაი, તો და ეხლა ისე უკან გავიქცე? წამო, ჰა. ბალენე તો. კაი, ეხლა ჩემ უკან სირბილს აღარ შემოგთავაზებთ. Balin, ara. Aitza? Da rogor gavigo, romeli qavilia, bicho. Sametvalqureo koshktan. Nu ekhla imena koshkis dzirshi albat arizrdeba, magra. 2 kilometrshi kho ar ikneba? Ikneba koshkidan. მერადავებით და так მოიცადე კიდე სადღაც ხო ნახე მე ერთი ესეთი მსგავსის არა ის არისო ესეთი კოშკი თუ სხვა რამე სხვა იყო რამე და გამოსჩა ხრენეგოს არა, ის ხო ჩვენი სახლია તો. ვახტო დიპლიპიტო რა. ბიჭო, ასმიშებით ამის ანას ამის დედავატირე, ჰა, კაცო, რაღაცას და სწორად ვერ დაწერეთ ხალხო. რამდენი ვიარე წინ დაუკან તો, მე მგონი სამი გზა გავაკეთე. აი სადა ყოფილა, აი ესენი არის დასაწყვეტი તો. ვაიმე. ბიჭო თან აქვე ყოფილა ბიჭო არა და მე წავედი ბოლოში გავყევი ნაბიჯ-ნაბიჯი სუ აესე რა ყვაზე ხარ ტკაველ-ტკაველს სინჯე მე გამოვყევი უკან მეთქი აი ეს რაღაცა პეპლები და რაღაცები რომ მეთქი შეიძლება პეპლებთან იყოს რაღაც გამოვყევი ყველა პეპლებს ვეკითხები სად არის ყვავილი სად არ მეუბნებიან ის დამპლები თან კაროჩი ვაიმე არა ესე არ შეიძლება კაცო ან იქ დიალოგში ის რა აი აქვე რო არის სოფლის გარეთ საგუშაგო კოშკი იქ არის წავედი დასაწყისში მაგის დედაც તો ვიქეთ გადავსინჯე და უკან მე უკან გადმოვსინჯე სავარაუდოდ ეგ არის ხო რავი იმედია ეგენი მე მანამდე არაფერი არც მისიკით არაფერი არც ამისაკით არაფერი არ და ალბათ ეგენია ეხა სოფელი დავკარგე სადღაც აქ არ არის ზედა აფეთქებული ბიჭო როგორ კიდე კაი მივადე კითხო შეხა შეიძლება გამევლო იქ გვერდზე რა პროსტა აი ესე დავდი დავდივარ და სულ ათვალიერებ გვერდ აქეთ იქით აი ესე მოთელი გზა აი ესე მივდივარ მოთივარ გადავდივარ გზიდან, აქეთ უაყვე. ვაიმე.
და კაროჩი სად სად იყო ის ქალი? აი აქ. არა, მაიცა ეს ხები არიან. ის ქალი სად არის? ეს ვინები? ე, ქართული დროშა. ქართული დროშა. ე, აქ როარ დარბის ტიპი, სოფელში რომ შედის, სიჩქარეს აღარ უწევს ზემოთ, ა? ის აქ სპიდ ლოვერი მო 15 კგ ხორცი მომცა. Самого бахи, мак мы базария, бичу, само. Халхи дга. Рикши. Пенсия сариге, бензма. Шоп. Хутиамо. Эрти кг ари. 4 ლარი. მ 75 ლარი უნდა ერთ მეტკიტს. მეტკიტი დამჭირდება? ხრენი უზნაით. მოიცად ერთი ბიჭო. ვაა. რაღაც საინტერესო ჩემდება უკვე. ხოჭი შენ ძმებს ვენაცვალე თუ. აბა მოიცა მოიცა აქეთ რა ხდება? გამარჯო. ამან არაფერიო. ამან არაფერიო, ანც ამან არაფერიო. ე, აი აქაც ვიღაცა არის. ამას თალკე ბაზარია გახსნილი, აქ უცხოსუნელი და რამე რუმეები აქ. ზამბახის ალექსანდრე, ხედავ იმ გიგანტურ ყუთებს მაღაზიის გვერდით, ჭირდება რომ ჩემს სახლთან გადმოვიდო. გთხოვდა მეხმარე, შენნაირი მხნე ვაშკაც ეგარ გაუჭირდება. რა ყუთები უნდა გადმოგიტანო აღა? ეს არის ყუთი? ეს შემა კონტეინერია, ბლიან. Тут хвара мне кутию надо გადმოუტანო. Ай ку. Майс мартла ეს არის ყუთი? Саголме. Медизма. А, მოგიტანე ყუთი ბიჭო. Александре. Move all boxes. Yes, moved. 30 კგ ხორცი მაქვს. 30 კგ ხორცი რომ გავყიდო. შეგვიძლია ვიყიდოთ. წამო ერთი წამით. ალბათ ყუები პრინციპში ცოტა მაქვს. შაშხანის ტყვეები მინდა თუ არა, არ ვიცი, იმიტომ რომ შაშხანა არა მაქვს. იდეაში თუ ი, ყველა გავყიდე ბიჭო, ვინ გითხრა რომ ყველა გაყიდეო ჩემი კარიო? ასო მე შემიძლია ეხლა რომ წავიდე ის მელია ვიღაცა მოკლა მოვიტანო და გავყიდო? 20 ლარი ღირს 8 ტყვია.
Didididi. Bam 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 bam. Jo. Წავედი ხა მე მელია უნდა ვნახო. გააჩნია მელია რამდენ ხორცს ყრის. წავედით. პრინციპში შეგვიძლია ირემზე ვცადოთ. რამდენ ნიტყვია დაჭირდება, არ ვიცი. მაიცა დაზოგე, დაზოგე ტყვიები. მიყევი, მიყევი, მიყევი. მონადირე ვარ იმისდე. სამი ტყვია უკვე დავხარჯე ვანაყილიდან. იქნებ ვაფშე არ იკვლებიან ესენიტო. უბრალოდ ავი ირემი, წავიდა ირემი. ირემი დიდია, შეიძლება ვერ მოკლატო. მოკვდა, 4 ტყვიით მოკვდა. და კარგი, ხორცი რამდენი იქნება, ეხლა აბა ვნახოთ მოდი. იი. ოცი გოგი ხორცი, ბიჭო. 20 გოგი ხორცი, ძმასვე ნაცვალე არის. რაღირდა ხორცი? ათლარი ღირდა ერთი ცალი? ერთი გოგი? ორი ტყვია უნდა რა მელიას, კი ბატონო. ხორც დაყრის, ეს შევინახოთ. ჰოპა. აა, სულ რაღაც 5 კგ დაყარა. ბევრი არაფერი. მოკლედ ეხლა რომ დაუბრუნდიალობდი, რავი, რამდენი ცხოველი შემოხვდა და ეხლა იმენა ერთი რემიღა ვიპოვე იმის მერე. ნუ და ნუ კი მოკალე, მაგრამ ტყვიები დამჭა ცოტა. კარგი, ხორცი არის აქ უნივერსალური ვალიუტა. და მეთქითი ავიღოთ ერთი ცალი, კი ბატონო. ჩვენ გვინდა ეხლა 11 ამო, 19 ამო. იყოს ხა 27 ამო იყოს. აა. აჰა, ესაც იყოს რა. მ 25 ამო. რა ვიცი, ხრენიბოსნაით, სეივი ამ თამაშს მე მგონი არსად არ აქვს. დაი წავიდეთ, ზეღან აქ ერთი კაცი დავინახე კიდე სადღაც. სადღაც დავინახე, წეღან ერთი კაცი რო გავარბოდი. აი ეს. აი. სტანგისტი არის, ნო აპა, დილის გამახნევებელი ვარჯიში და რამე რომ და კაროჩი. აქ სამასთან ინტერაქტივი არ არის. ან არც იქნება, ან ჯერ არ გაუკეთებიათ ხრენიმოსნაირად. კაროჩი, აი ამ სახში რა გვაქვს? აქ ვიღაცა ფერია ცხოვრობს, მე მგონი რა ხელალა მაზია სულ ყველა ფერი. ნარარი გაზი. მაა, მართლა ისინი ელფი ცხოვრობს, მე მგონი აქ პატარა სახლებია ნახ. არა. და კარგი, მოიცადე, მე ვაფშე და რამ აქვს დავალება. ბიჭო, შენ არანაირად ხო? ამ ქვეყანას არა ხარ ხო? ეს ეკლესიაა? ეჰა. აქ არ ყოფილვარ ხო? მოი. აა, არა, ეკლესია კი არა. აა, აქ ვიყავი. აი, აქ არ ყოფილვარ. აქ ვიღაცა არის. აჰა. ვოი. ცოტნე, როგორ? ვა, ცოტნე. ძმაო.
გარგად, შე როგორ ხარ? რამდენი ხანია აქ არ ყოფილ ხარ? მეც კარგად ვარ, მადლობა. ჩემი ძმა ხომ არ იცი სადა? აა, არა, ეს ძმა არ ყოფილა. ესე იგი მეზობელია. ჩემი მჩნევია. 2-3 დღეა შემჩნევიაო. დღეს ჩამოვედი. სახლის კარები რეა იყო, მაგიდაზე ძველი საწმელი იყო. მისი ოთახიც შევა მოწმე და ცხოვრებაში პირველად დავაგებული იყო. ასე გაქრობა არ სჩვევია და უკვე ნერვიულია. შენ ხომ არ იცი სად შეიძლება იყოს? არა. არ ვიცი ამათი ლაპარაკი ესმით თუ არა. ანდაც ერთი ვარიანტია. ეჯვიკი მეპარება იქ იყოს, მაგრამ შემოწმებად ნამდვილად ღირს. აბა დაჯევი ლაპარაკოთ ერთი ძმას ვენაცვალე. მოკლედ ჩემი დაახლოებით 2 კვირის წინ მიყვებოდა შენი ძმა რაღაც ადგილზე ბაბუა თქვენის ისტორიას. თურმე ბაბუა თქვენს ყავდა მეგობარი, რომელმაც რაღაც უაზრობა ამოიჩემა, თითქოს და ამ თებში არსებობდა ზებუნებრივი ადგილი. გამოქვაბული. იქამდე მიღწევა ძალიან რთულია და თუ მიხვალ, რასაც ჩაიფიქრებ, ყველაფერი მოხდებაო. ერთ დღესაც გადაუწყვიტავს წასვლა, ბაბუა შენი ძველი თოფისთან წაუღია და წასულა. უკვე 50 წელი გავიდა, მაგრამ შინ ჯერ კიდევ ვარ დაბრუნებული. კარგი, დიდი მადლობა. ნახვანდეს. 50 წლის მერე თუ არ დაბრუნებულა, არც დაბრუნდება წესით, მაგრამ ეხლა სად არის გამოქვაბული ძმას ვენაცვალე? ახალი ჩელენჯი გვაქვს? მაიცა ბიჭო. არა, მაიცა სოფელში მე მგონი იარაღს არ იღებს ეს ბავშვი. აბა გავიდეთ გარეთ. გამოიღო. სამიანი, ოთხიანი, აგარა თოფი არა გვაქვს ბიჭო. რა ჩემ ფეხებს ამოიღებს რაც არა. ეს ხლა თუ გაიხსნა გასასვლელი? აა, გაიხსნა გასასვლელი. ესე იგი აქეთ არის ისა გამოქვაბული. წავედით, აბა მაშინ თავატანე მე. პისტოლეტის ტყვეები ვიყიდეთ. ერთი მედკიტი გვაქვს, ძმაო, სეივი. აა, არის ბიჭო, აქვე ყოფილა. Who is that out of here? Hey, we're going to have to get out of here. We're going to have to ეს იყო გამოქვაბული? აქ რაღაცა სხვა მუსიკა ისმის. Save. ეს სახრახი ახალი სოფელი გავჩითეთ. ეე, ხალხი. უკაცრავად პატივცემულია. ბოდიშ. ვა, ჩემი გაიგდო. Работнейший бичо. Там и через самолет. Джон, давай. No.
Ай, мез ми чатариба. Магари моулоднели бахабухи по зима. Софезе карапери арутхиат гамокхабули унда менахатора. Гамокхабули гамовиал, кяда гуйраби иго ра ис гамокхаб. Саванури кошкеби. А, მოიცადე შეიძლება ეს რო გიჭერია ხელში, ანუ არა. აი ეს რო ანთია ცეცხლი, აი აქ შეიძლება რამე იყოს. მე ბიჭო, დაлше რა უნდა ვქნა? კიდე უნდა ვიარო იქეთ? Кай, цам, оба. А, ара, мойца. Мойца, ме, икидан хва. Акидан га, ара, акидан ар гамосул вар. Ахали гамокхабули гай. Майца. Бабуа. Мен гони джобио უკან და უბრალოდ. Гза არ გძელდება, მე მგონი ჯობია უკან და უბრუნდე. Гейге шена. ეს თვითონ ბაბუა ჩემია? ე. Так, მე მგონი უკან დაუბრუნდე თო ჯობიაო. ე, ნახე, მაგარი ტბა გაიჩითა, ძმას ვენაცვა. ეხლა ქალთევზა გვინდა კიდე. მოიცადე ბიჭო, აქეთ უნდა წამოსულიყავი ვაფშეთა? აქ გზა არ არის, თუ არის? არა, აღარ მიდის. მოიცა, წყალში ცურვა შემიძლია? მოიცა. Ε, να χε. Πούλιο το. Ας το τμετή λέει, ράμ δεν είμαι χρένι ως να ήταν μαξός. Άρα, άρχε δυστράλσι. Ბიჭო. დაკოკა, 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 მიდი, მიდი, აი გაი, всё, წავიდა, მიდი, ეპა. მევიდა, მევიდა, მავზევარნავში და მივდი ვასახში. ღრუბლები ჩამოწყდა ცას, ამბავიციდან მოუყვა ზღვას.
მოვიდა წვიმა და ასველებს ნავს აქ უნდა გავჭერდე? მე მგონი ჯობია უკან დაუბრუნდე. უკან დაუბრუნდე? რამო? ვერაფერი გავიგე. ყველაფერი ამ უზადოდ მშვენიერი იარაღის გამო მოხდა. უკვე წლებია ვიცი, რომ ამ იარაღს რაღაც გიჟების კულტი იცავს. მე ჩემ ციცოცხლეს ვერ გავრისკავდი, ხო და ეს ძალიან კარგი იდეა მომაფიქრდა. შენს ძმას დავატყობებდი, შენ აქ ჩამოხვიდოდი, მის რაღაც უაზრო ისტორია მოგიყევი, შენ დაიჯერი და ჩემ და საბედნიეროდ ყველაფერი ისე გამოვიდა, როგორც საჭირო იყო. აი ახლა კი აღარ მჭირდები. ცოტანე ვიღაცა მოვიდა. ანდაც სად უნდა გაიქცერო? რა ჯანდაბა ხდება? მოიცა, შენ რა მართლა დაიჯერე, რომ ვინმე ჩემს ასე დაბმას და დატყვევებას შეძლებდა? სასაცილოა. რას აკეთებ? Ninja Startup Studio, Sabadanelia, Jakob Batliashvili. Batliashvili. Aha, Chiglate, Nika Lejavan. Unreal Engine. Picho, is ra iqo ekhla to. ესე იგი, დამთავრდა, ფრიად მოულოდნელა დამთავრდა. მე მეგონა რაღაცა კიდე გაგრძელდებოდა და რამე, ბოლოში რა მოხდა, ვერ გავიგე. შეიძლება ეს საერთოდ მორჩა ამით, შეიძლება ეს ბოლო ეგრე იმიტომ ინტრიგულად დამთავრდა, რომ გაგრძელება უნდა გამოვიდეს, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, ბიჭებს ვინც ამაზე იმუშავა, კი. და წარიელია, ბევრი არაფერი არ არის, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ დასაწყისისათვის ნორმალურია, კარგია. თუ ამას გააგრძელებთ, ბიჭებო, არ ვიცი, ახლა ვიცი, ყველაფერს ფინანსები უნდა, ენთუზიაზმზე შორს ვერ წახვალ. თუმცა არის შემთხვევები, ხო, რომ ხალხმა გააკეთა რაღაცა, 4-3 კაცმიანო კოლექტივმა თამაში გააკეთა და უცებ გავარდა, ვალჰეიმით რო დავიწყოთ. მაგრამ მათ მომდა მას უფინანსო დაფერი არ ხდება. მოკლედ, დასაწყისისათვის, ქართული პროდუქტისათვის, მე მგონი ნორმალური არის, როგორც ავიცი რა. Unreal Engine-ზე გაკეთებულია. რა თქმა უნდა, ცოტა ისტორიით დატვირთვა უნდა, ცოტა შევსება. მაგრამ ნუ დანარჩენი ხრენი ვოცნაით რა. იმედია, თუ არ გაჩერდებით, ბიჭებო, იქნებ ვიღაცა გამოჩდეს კიდეც და რამე ფინანსებიც გაიჩითოს, დაგაფინანსონ. რა ვიცი, გააგრძელეთ, არ გაჩერდეთ მოკლედ რა. ვისაც მოგეწონათ, მეგობრებო, შეგიძლიათ ითამაშოთ, ნახოთ, თქვენც გამოცადოთ ეს. ნუ ერთადერთი ხო რა, რთულია და გზის გაგნება, ნუ ხო, პრინციპში უმეტესი დრო გეხარჯება იმაზე, რომ იქით ყვავილები იპოვო, აქეთ ის იპოვო და პოსტად დარბიხარ. ნახევარი ჩემი თამაშის დრო მაგაში წავიდა. ნუ თუ დაამატეთ რაღაცა ორიენტირებით ან კომპასივით ან რაღაცა უკეთესი იქნება პრინციპში. ნუ მართ უფრო მალე მორჩება მართალია, მაგრამ ნუ არიწვალეს მაინც ადამიანის შუაგზაში შეიძლება მიატოვოს, ვიტყვი ხა უკვე ფიქრობდი, რომ მე სად არის ეს ყვავილი, მე მაგის დედა ვატირე. მოკლედ ერთ სიტყვით მეგობრებო, მაინც ნორმალურია, დაუწეროთ შეფასება, ნუ 10-დან 5 მაინც 6, როგორც დამწყებისათვის, ნუ ისტორიასაც თუ დაამატეთ, მე კარგი იქნება. მოკლედ, აი ესეთი რაღაცა არის, თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, თქვენც თამაშოთ, მე გადმოწეროთ Steam-დან ეს თამაში და თქვენც თამაშოთ და რა ვიცი, სულ ეს არის ჩემო გარგება, მე ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, აბა ხე.
და აბა ხო, ითამაშეთ მხოლოდ კარგი თამაშები, ჩემო კარგებო. ჩაო, ჩაო, ჩაო.